თავდაცვისა მინისტროს მიერ ბიუჯეტიდან გაფლანგული 3 მილიონამდე ლარი და ტენდერში გამარჯვებული კომპანია, რომელმაც უწყებას უხარისხო სამხედრო ფეხსაცმელი მიაწოდა. კვლევას ფლანგვის დეტექტორი აქვეყნებს. ორგანიზაციის წევრები მიუთითებენ, რომ კომპანია New Atlas-ი თავდაცვის სამინისტროს მხრიდან პრიორიტეტებით სარგებლობს და მას უწყება ყოველჯერზე ტენდერში იმ პირობებს თავაზობს, რომელიც კომპანიისათვის ხელსაყრელია. ორგანიზაციაში ასევე ყურადღებას ამახვილებენ იმ ფაქტზე, რომ 2018 წელს New Atlas-ი შესყიდვების სააგენტოს შავ სიაში ყავდა შეყვანილი ტენდერის პირობების დარღვევისთვის, თუმცა ის კვლავ აგრძელებს ტენდერებში მონაწილეობას და იმარჯვებს კიდეც. ფლანგვის დეტექტორის ვარაუდით ამ კომპანიას თავდაცვის უწყებაში კონკრეტული პირები მფარველობენ. 2 მილიონ ნახევარი ლარი დაიხარჯა უშედეგოს და გაიფლანგა ფაქტიურად ბიუჯეტიდან. ეს კომპანია 2018 წლის იანვარში სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს შავ სიაში წავდა შეყვანილი ხელშეკრულების პირობების დარღვევის გამო, ოღონდ სხვა ძალოვანი სტრუქტურასთან მიმართებაში. კაფეო არის, რომ თავდაცვის სამინისტრო პატიობდა ყოველჯერზე ამ კომპანიას სატენდერო პირობების დარღვევას და ცდილობდა, რომ სატენდერო პირობები მოერგო მაქსიმალოდ იმ მოდელებზე და იმ პროდუქციაზე, რომელსაც ეს კომპანიას თავაზობდა